წვიმს შუაფხოში. წვიმს და ისევ შემენატრები. შვიდ წელიწადში ერთხელ უნდა აყვალდეს სევდას. ცეცხლის პირ ნელა ფიცხდებია ჩემი დარდები, მენატრები. Да и сев шезелцнебас беда. Цвим шуапхоши, могориалებს შავი სარაგვი, წვიმს, მაგრამ ვიცი გადიდარებს შუაღამისთვის. მომნატრებია შენთან ყოფნა და ლაპარაკი, მომნატრებია ბუნდერას თავ გადმიშვი. მომნატრები ხარ, ფხოვის ზეცა კივილს დამაწვიმს, ეს კივილებიც გვირილებად ვინც ლოაყვალდნენ. მომნატრები ხარ. როგორ გავწლოს ხვალამდის, მომნატრები ხარ, რა იქნება ახლა აქ მყავდეს.